ჩვენ გიგანოგზობთ hashtag ხელოვნება ქველმოქმედებისთვის ამ სლოგანის ქვეშ. ხელოვნების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები გაერთიანდნენ თეატრალური უნივერსიტეტის მეორე კორპუსის სეზონში. კონცერტი გაიმართა, სცენაზე ერთმანეთს ქართველი მუსიკოსები ენაცვლებოდნენ. მათ შორის იყვნენ ნიკა მაჩეიძე, ელენე კალანდაძე და Digital Crew. კონცერტის პარალელურად ღიაცის ქვეშ ხელნაკეთი ნივთებიც გამოიფინა საღამონა შემოსული თანხა საბა სულხანიშვილის მოხმარდება სამი წლის საბას. ძიმე დაავადება დაუდგინდა, მისი განკურნება შესაძლებელია ამისთვის კი 30,000 ამერიკული დოლარი ესაჭა. ყველურმა მოაწყო ეს ხო? პლუს ჩაერთნენ კონსერვატორია, აკადემია. ამიტომ ძალიან კარგია. და მე მგონი უფრო ხშირად რომ მოხდეს ეს და საერთოდ კონექშენი ამ ინსტიტუტებს შორის უნდა არსებობდეს ყოველთვის, იმიტომ რომ საჭიროა. ხმარებით სამი წლის საბა სულხანიშვილს და ჩვენთან ერთად არიან და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ მუსიკოს, მხატვარს, სხვადასხვა ხელოვან ადამიანებს, რომლებიც გვერდში გვიდგანან. ვიღებთ საქველმოქმედო აქციაში მონაწილეობას. წარმოდგენილი გვაქვს ჩვენი ხელნაკეთი ხის აქსესუარები და რა ვიცი, მზად ვარ ყოველთვის მსგავს აქციაში ჩავერთოთ. დედაენის ბაღში გუშინ ხალხმრავლობა იყო. თბილისი ფლი მარკეტზე ხელნაკეთ აქსესუარებთან ერთად ძველი ნივთებიც